ჯელანი, 8 წლის ვწავლობ სკოლა პროგრესში. მე მიყვარს კითხვა, ლეგო საწყობა და ცეკვა. დავდივარ ცეკვაზე და ვწავლობ ქართულ ცეკვას. ჩემი საყვარელი ცეკვაა ქართული. მე მინა მქონდა თეთრი ჩოხა. მე როცა ქორწილი ვექნება, ვიქნები თეთრი ჩოხით. ცეკვაზე დავდივარ ბიჭებით და გოგოებით. გოგოებისთვის ეს უფრო ძნელი მე მგონია, ასე ვფიქრობ. ისევ ორივე ძნელია. პირველად გონია, რომ ცოტა არტვილია, მაგრამ როცა გრძელდება, მაშინ უკვე ხვდები, რომ ცოტა ძნელდება. ჩემი ცეკვის მასწავლებელია მკაცრი. არასწორად ვაკეთებ ძილეთებს მაშინ. კონცერტი გვექნება და სხვადასხვა ქვეყნებს უნდა წავიდე და იქაც უნდა კონცერტი გავაკეთოთ. ამბობენ, რომ თურქეთში ვიქნება კონცერტი. ძალიან მიყვარს ლეგოების საწყობა. ნუ პირველად როცა გავიგელეკო, ვიღედე. როცა ვაწყო, მე ვანგრევ და ახალებს ვაწყობ. სამი ლეგო საწყობილი მქონდა, ძალიან კარგი ფიფრინავი, ვი კიდევ ერთი ფიფრინავი და მანქანა პოლიციის. ყველაზე დიდი ლეგო ავაშენ ამხელა სახლი. ლეგო საწყობაში არავინ არ მეხმარება. ძნელია, მაგრამ უკვე შევეჩვია. ხუთი კოლოფი ლეგოს მაქვს, მაგრამ შერეულია და ცოტა ნაწილები დაკარგულია. დაბადებით დღეზე მინა მანჯუკონ ფიფრინავი. კიდე მინა მანჯუკონ ლეგო ტელესკოპი. იმიტომ მინა ტელესკოპი, რომ კოსმოსი თუ არეს უყურო და ვარსკვლავებს. ჩემი საყვარელი ფერებია თეთრი, ნაცრისფერი და შავი. კიდევ მიყვარს კითხვა. ჩემი საყვარელი წიგნია ევროპული ანეკდოტები. ჩემი სკოლა მიყვარს, კარგი მასწავლებლებია, კარგი მეგობრები არის, კარგი დირექტორია, მაგრამ ცოტა მკაცრია ერთი მასწავლებელი მყავს. ნუ მკაცრია ისიც. მე მყავს 21 მეგობარი. მეგობრობა არის სიკეთე. ჩემი საყვარელი საგანია მხატვრული კითხვა. ჩემი საყვარელი მასწავლებელია ქეთი სიხარულიძე. მე რო ვიყო მასწავლებელი, ვიქნებოდი ხატვის მასწავლებელი. ხატვა მიყვარდა, ვხატავ ბევრ რაღაცას. ხატვაზე არ დავდივარ და ჩემით ვისწავლე. ალაკი მალაკის და ხატავდი ჯერ პროსტა არეულად. მე ხელოვნების მასწავლებელს სასახლე გვასწავლა. მე ხანდახანაც ვხატავდი სასახლეებს. მე ხაზები ვხატავდი რამეებს. მე მიყვარს უბრალო ფანქრით ხატვა. ყველაზე კარგად ვიცი სასახლის ხატვა. ხალხის ხატვა არ ვიცი. ადამიანების ხატვა არ მიყვარს. ძალიან ბევრი ნახატები და მეხატე არ ვითვლიდი. ერთი თი სახში მაქვნა დახატული. ვინახავ ხანდახან უჩუქი. სახლი ვცხოვრობ მე, დედა, მამა. მამა ოღონ კატარში არის, იქა მშენებლობი შენებელია და აწყობს სტადიონის. მამა ჩემი არის კარგი, ბევრ რაღაცას მყიდულობს. როცა ვხარია, მაშინ ამხელა. ისე კეთილია და მშრომელი. დედი კორის კეთილი, ბევრ რაღაცას მყიდულობს, ლამაზია და ცოტა მკაცრი. მე ვარ კარგი, ბევრს სწავლობ და ბევრს კითხულობ. შეყვარებული ამყავს, მაგრამ ადრე მყავ. გოგოა და მარტო გოგოებს შეთამაშავ და ჩემთან ურთიერთობა აღარ აქვს. ისე ლამაზი გოგოა. მე მოვიყვან ცოლს 20 წლის ასაკში. შვილები სახელები ჯერ არ ვიცი. ეს უკვე ძალიან შორე ამბავი, როცა დაიბადე მაშინ დავაკრიფე. რო გავიზრდები, მინა გამოვიდე კეთილი პრეზიდენტი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ყველა მათგან ფულს მივცემდი და კარგ საქმეებს გააკეთებდი. მე როცა წავალს მოგზაურობ, მთლიან ქვეყანას მოვიარე და ყველაფერი მინა ვნახო. ცხოველები მიყვარს, მაგრამ განსაკუთრებით კატა და ძაღლი. სუპერძალებიდან მინა მქონდეს ტელეპორტის ძალა. აქ ახარ და ახლა გაქრები სახლში. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა, რომელ ფილმში ითამაშებო. მე ვითამაშე ფილმში მარტო სახლში. შემდეგ მონაწილეს ვუტოვე ფასად შეკითხვას. თვითონ რომელ მულტფილმში ითამაშებდა. ჩემ ტოლა ბავშვი უსურვებ, რომ კარგად ისწავლა. საქართველო მიყვარს, იმიტომ რომ იქ კარგი წიგნებია, კარგი ხალხია, ბევრი მუზეუმებია. თუ მოგეწონა ჩემი ვიდეო, გამოიწერე არხი.